ლიდ ტრასი იქნება ბორის ჯონსონის შემცვლელი და დიდი ბრიტანეთის მომავალი პრემიერ-მინისტრი თუ რიში სუნაკი მოგვიანებით გახდება ცნობილი. ჯერ უნდა გადაწყდეს, რომელ მათგანს დაასახელებენ კონსერვატიული პარტიის ლიდერად. ყოფილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა ლიდ ტრასმა, რომელიც წინასწარი გამოკითხვებით უკვე ლიდერობს, პირობა დადო, რომ უფრო მეტად დაიცავს მომხმარებელთა უფლებებს. ლიდ ტრასის აზრით, მაღალი გადასახადები კიდევ უფრო აფერხებს დიდი ბრიტანეთის განვითარებას და მისი მიზანია გადასახადების შემცირება. მიუხედავად იმისა, რომ რიში სუნაკს პარლამენტის წევრთა უმრავლესობის მხარდაჭერა აქვს, შიდაპარტიული წინასწარი გამოკითხვებით იგი მაინც ჩამორჩება ლიდ ტრასს. დიდი ბრიტანეთის ახალი პრემიერ-მინისტრი ჩაიბარებს ქვეყანას, რომელშიც ამჟამად ბოლო 40 წლის განმავლობაში ინფლაციის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია.